თქმა უნდა. როგორ ფიქრობთ, ბატონო თამაზ, მოსკოვის თუ ასეთი კატეგორიული მოთხოვნა იყო, რომ ჩვენს ქვეყანაში გაუქმებულიყო ქართული როგორც სახელმწიფო ენა, შეეძლო, თქვათ იგივე შევარდნაძეს მიუხედავად იმისა, რომ თბილისის ქუჩებში იყო დემონსტრაცია, რომ გადაერწმუნებინა მოსკოვის თუ აი რა მოხდა მაინც ამ ხელა თქვათ ავტორიტეტი ქონდა შევარდნაძეს, რომ თქვათ იგივე საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობა დაერწმუნებინა იმაში, რომ აქ ეს არ გამოვიდო და რა მიმოქმედა მაინც, ანუ ჩემი კითხვა ეს არის მთავარი, რომ მიუხედავად საპროტესტო აქციისა, მოსკოვს შეეძლო, რომ არ ჩაეთვალა ეს აქცია არაფრად და მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც სურდა. ჯერ აქცია რომ მოწყობილიყო და გამართულიყო, ამას მომზადება სჭირდებოდა. მოსამზადებელი პერიოდი აუცილებელი იყო. იმიტომ რომ ჩემო ხო იმ პერიოდში რამდენმა ვიცოდით სახელმწიფო ენა რო იყო საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციაში შეტანილი, რომ ქართული არის სახელმწიფო. განა ბევრმა ვიცოდით. არ ხო შეეძლოთ ისე გაეკეთებინათ, ისე ამოეღოთ, რომ არავისაც ვერავინ ვერ გაიგებთ. ვერავინ ვერ გაიგებთ. მაგრამ რომ წინააღმდეგობა გაეწია შევარდნაძეს. არა ჩვენთან რატომ უნდა დარჩეს რა? ხო თვითონვე სამბო. პროვოცირება ხო არ იყო ის თათბირები, აი ეს კითხვაც მიზეს. პროვოცირება რა, შეკითხვას იმიტომ აძლევს, კიდევ და კიდევ ოპონირებას იმიტომ უწევს აკაკი ბაქრაძეს, რომ აკაკი ბაქრაძემ თავის ათქმელი თქვა. ხო, მაგრამ მაშინ ხო ის დრო არის, რომ არავის არ აინტერესებს ორი აზრი, ხო, ერთი აზრი იყო კომუნიზმის დროს ჭეშმარიტება და მეორე აზრის წარმოდგენა. იმასაც კარგავთ ბრეჟნევს. ერთადერთი მართველი საბჭოთა კავშირისა, რომელმაც ქართველებს არ გვესროლა, ბრეჟნევი იყო. და ეს სუსლოვის აჩემება იყო. იქ წინააღმდეგობა იყო. აი ეს ენის ამბავი სუსლოვის აჩემება იყო. ანუ ვის ინიციატივა იყო ხო ეს? არ უჯერებდა ბოლოს, როგორ შეეძლოთ რომ ესრო. ეს როლეს სტალინის დროს ქართველებს. ეს როლებს ხრუშჩოვის დროს ქართველებს, ბრეჟნევის დროს უკვე აღარ გვესროლეს. ხო, მაგრამ აი შევარდნაძე წინააღმდეგი იყო, როგორც ირკვევა, ხო? ბრეჟნევი წინააღმდეგი იყო. მაშინ ვიღას უნდოდა. სუსლოვი წაკითხულიდან, ხო სუსლოვი. თქვენგან მინდა რომ აყურებელები სუსლოვია ქართველი ერი, რომელიც ხვალ ზეგ მაინც ჩვენგან წავა. ეს ხო ცნობილი ნაწერია. სასურველია, ნელ-ნელა ჩამსახდებ. თუ არა და желательно вообще их уничтожить. Педагогически. Желательно. მაშინ მწერალთა კავშირმა დიდი როლი შეასრულა. რაც მაშინ ჩატარდა მწერალთა კავშირი. ნოდარ ტულევსკის სიტყვა იყო უბწყინვალეს სიტყვა. მწერალთა კავშირით რომ ვინც არის ეს? იმასაც უნდა დავუკარგავთ. აი აკაკი ბაქრაძე ერთადერთი კაცი იყო, რომელიც გამოვიდა, მაგრამ წერლებიდან თქვათ გიორგი ნატროშვილი. იქ ამ ცეკასიმაში შევარდნაძის დროს და გამოდის სიტყვით და ამბობს გვაცალებთო მაშინო და ჯერ გამოვაქვეყნეთ პროექტი ვიმჟელებთო გადავს ეს უკვე გაბედულება ეს ერთადერთი მხარდაჭერა ქონდა ბაქრაძეს აი ეს ბაქრაძეს გიორგი ნატროშვილის რატომ დავუკარგოთ თუნდაც იმ გიორგი ნატროშვილის ეს დიდი გაბედულება იყო იმ პერიოდისთვის ხო აი ასე მაგრამ რა ხდება ახლა ეს სახელმწიფო ენა მაშინ სხვა რესპუბლიკებს არ უწერიათ სახელმწიფო ენად. ეს იმიტოა სახელმწიფო ენა, რომ როცა კონსტიტუცია მიიღო მენშევიკურმა მთავრობამ 21 წლის, გონი 21 თებერვალია და 25-ში კიდე დაემხო მენშევიკების ხელისუფლება. 21 თებერვალს კონსტიტუციის მიღება მოაწყეს, სადაც არის ჩაწერილი, რომ სახელმწიფო ენა საქართველოში არის ქართული. და სხვა რესპუბლიკებს არ ესე ეგრეთ წოდებულ მოწმე რესპუბლიკებში როგორ იყო ხო აი მაგას? არა ქონდა. არ სომხებს. აი ზოგჯერ დავფიქრდებით ხოლმე. აბა მომისმენ. თუკი იმათ არ ეწერათ სახელმწიფო და დღესაც მშვენივრად არიან და მაგარც არ ჩაუწერეს მე და მშვენივრად ჩვენც რო არ აღწერებოდა რა იქნებოდა ისმის ეს კითხვა ხო, ნუ ეწერებოდა რა გინდა, რა სიცვალო და
იმიტომ რომ ქართველებს ეგ ჩვევია გვაქეზებდნენ ზოგიერთი რესპუბლიკის წარმომადგენლები მაშინაც და 9 აპრილისთვისაც მერე თქვენ ყოჩაღები ხართ და რამაგრები ხართ და თქვენ ზედაკვდებით იმასა და დღესდღეობით იგივე რესპუბლიკები ჩვენს წინააღმდეგ რაც აქტებითა და რა გამოდიეს. სუხეტორდის ნაჭერი წაღებულია. ხო, გასაგებია. ჩვენ ქართველებს ეგ ჩვევდა ისა რომ პირველი რიგში უნდა ვიდგეთ და შევაკვდეთ ვიღაც. ჯერ კიდე მაშინ ამბობს ისა უმრათ რომ უკან დავიხიოთო ქართველებმა ომი რომ არ დავიწყოთო და უკან დავიხიოთო სიკვდილიც რომ მოდიოდეს პირდაპირ სიკვდილით არა მონღოლებმა დაიხიეს ანუ ყოველთვის უნდა დათხოვე ჩვენს ვთქვათ მეგობრებს ასე ვთქვათ რომ წინახაზე ყოფილიყო დარტმის დროს ყოფილიყო და იყო კიდეც ეგრეც იყო არა ეგრეც იყო რაღაცის თქვა უნდა მინდა რომ გოგიმ თქვას იმაზე ისაუბროს რო არ გასული მოგვეწყო ეს აქცია და ამოეღუთის არის ხალხი რომელიც ამბობს რომ რა თქვინდოდათ რა საკლავდით საქმე და აი რა მოგცა 14 აპრილს აი ეს იგი ხო არის რომ 14 აპრილამდე და 14 აპრილის შემდეგ